საუბარი ადამიანის უფლების დაცვის ირგვლივ თუ თაობაზე აფხაზეთის ტერიტორიაზე ცოტა არ იყოს და არასერიოზული იქნებოდა ჩვენ მხრიდან. Ვთქვათ, ამას ორი მხრიდან განვიხილავ. ჯერეთი არა იმიტომ, რომ ვთქვათ, იქ ოკუპირებულია მარტო და ვთქვათ, სხვისი როგორც ძალიან გავლენა ვრცელდება. დიახ, ან და მეორე მხრივ რაც საჩვენ არ ვაკონტროლებთ, ყველაფერი ცუდია და ყველაფერი ისეთი არ ხდება. არ არის თლადაზე, შეიძლება განვიხილოთ საკითხი ზოგადად. ეხლა ადამიანის უფლების დაცვა იწყება არა გაგრიდან, არამედ ვრცელდება მთელ ტერიტორიაზე. თუ ვილაპარაკებთ ადამიანის უფლების დაცვის ზოგადად პრობლემებზე, გალის რაიონის მოსახლეობა პრაქტიკულად არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ითვალოს, რომ არიან უზრუნველყოფილი ამ ყველა იმ მოთხოვნებით თუ კრიტერიუმებით, თითქოს ვთქვათ, ფასდება. აი, საინტერესო რამ თქვით, თქვენ მინდოდა ეს მეკითხა, აი, რაში გამოიხატება გალის რაიონის მოსახლეობის მიმართ არა სათანადო დამოკიდებულება ყოველდღიურ ცხოვრებაში, აი, რაში ექნებათ მათ დისკომფორტი, რაში ირღვევა მათი უფლებები? Ну, დაიწყოთ იქიდან, რომ ადგილობრივი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა მოწყვეტილია და მოკლებულია ეგრეთ წოდებულ აფხაზეთის მოქალაქეობას. ეს არის ეგრეთ წოდებული ბმჟ ბომჟები, უფრო სწორედ, რომელიცაც არ აქვთ ადგილ ცხოვრობილი ადგილი მისამართი მუდმივი. ესენი არიან ჩამოკიდებული ჰაერზე, როცა უნდა აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ხელისუფლება შეუძლია გააძევონ გალის რაიონიდან რაც მოგონილი ბრალდებით და უთხრა, რომ შენ კი იცხოვრე, მაგრამ ეხლა შენ რაღაც დაარღვე ისეთი რამ, რომელიც არ შეესაბამება ჩვენთან არსებულ ამ კანონებს. ეს კანონები ასქვათ მოყოლილია ჯერ კიდევ საბჭოთა დროინდელის სამართლის კოდექსიდან და დამთავრებულია იმ პატარა რაღაცულებებით, რომელიც სიტუაციური პრობლემიდან გამომდინარე არის შეტანილი როგორც ცვლილება ამ არსებულ კანონმდებლობაში. Იქ დაბადებული ბავშვი რეგისტრაციას ვერ დაარგავს. უნდა გადმოვიდეს ზუგდიდში. Იქ ქორწინება პრობლემაა, იქ უნდა წამოვიდეს ზუგდიდში და აქ უნდა გაიაროს ეს რეგისტრაცია. Არ ვლაპარაკობ ქონებრივ საკითხებზე, ვისაც უნდა, როცა უნდა იქიდან გაგაძევებს და არავითარი უფლებები გაყიდვის, მიყიდვის ვთქვათ და ასე საკუთრების პრაქტიკულად არ არსებობს. Ანუ დარეგისტრირებულიც არ აქვს საკუთარი სახლი. ის არის დარეგისტრირებული, მაგრამ გაყიდვის უფლება და საშუალება არ აქვს. ამიტომ ეხლა თუ ვილაპარაკებთ ზოგადად ამ საკითხზე. დაი ბატონო ვახტანგ, აფხაზეთში მცხოვრები სომხების მიმართაც ასეთი დამოკიდებულებაა თუ მარტო ქართველების მიმართ? ეგ არის ლაპარაკი გალის რაიონის მაცხოვრებლებზე ძირითადად და იმათ მიმართ, ვინც ჩართულია იქ მეხუთე კოლონად. ესე იგი, იმ ხალხად, რომელიც არის ჩასაფრებული აფხაზეთის სინამდვილეს დაწინააღმდეგო ქმედებების გასაკეთებლად და არიან საქართველოს ქართული ქვეყნის, ვთქვათ, ეგრეთ წოდებული შაშუში მეხუთე კოლონა, რომელიც იქ მოქმედებს. აი, აბსურდია, რა თქმა უნდა. ეხლა ინტეგრირების პროცესი, სადაც ზოგადად არ ვიცი როგორ გაიგებს, მაგრამ ყველა შემთხვევაში, რადგან იქ ცხოვრობს მოსახლეობა, რაღაც ფორმით, რაღაც მოცულობით უნდა მოხდეს მათი ინტეგრირება იმ სოციუმში, რომელსაც ისინი არიან. მე დარწმუნებულია, რომ კიდე ჩემი მოგონილი არ არის და ამას ვერავითარ შემთხვევაში ვერ ჩავიწერთ, ვერც ერთი და ვერავინ, რომ ისინი ინარჩუნებენ იმას, რასაც ქვია საქართველოს სადმე ერთგულებას. და ზუსტად ამიტომ მიჩაგდებიან ისინი, ბევრი მათგანი რომ ატარებს საქართველოს მოქალაქეობის სტატუსს, ამიტომ არის რომ ეგრეთ წოდებული აფხაზეთის მოქალაქეობის სტატუსს არ აძლევენ და აი ასე ჩამოკიდებულებიან ჰაერში. აი, თქვენ ახსენეთ ბატონო ვახტანგ ზუგდიდში გადმოსვლა იგივე და იმ პრობლემების ზუგდიდში დარეგულირება, რომელსაც ისინი ინგურსიქით ტერიტორიაზე აწყდებენ. ამ პროცესში მაინტერესებს ჩვენი ჩართულობა და ჩვენი ხელისუფლების და შესაბამისი უწყებების რამდენად საკმარისი არის ის პოლიტიკა, რომელსაც დღეს ატარებს იგივე ჯანდაცვის სამინისტრო, იგივე შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის სამინისტრო და აი ამ მიმართულებით რა პრობლემებს აწყდებიან ჩვენი აფხაზეთში მცხოვრები ადამიანები საქართველოს ტერიტორიაზე და რა კუთხით არის გასაუმჯობესებელი ვითარება, რომ ის პრობლემები აღმოიფხვრას, რომელიც მათ ყოველდღიურობ აქვთ. ძალიან კარგი შეკითხვაა, დიდი მადლობა. ეს არის ის საკითხი, რომელიც ვთქვათ, არსებობს ამ 30 წლის აქეთ და რამა ქედელობაში.
მიუხედავად იმისა, რომ ხშირ შემთხვევაში ვსაუბრობთ ხმამაღლა ამაზე, ხშირ შემთხვევაში ამჯობინებთ ჩუმად, ვთქვათ, მოგოდულად ამაზე საუბრობთ მხედველობაში, მაგრამ იქ მოქმედებს განათლების სისტემის რაღაცა ხარდაჭერის პროგრამა, რომელიც აქ აფხაზებმაც ეციან. Nu, tu ai axenet, ჯანდაცვის პროგრამა, regret, odebuli, referaluri program, odebuli, ძალიან კარგად მუშაობდა, არის აბსოლუტურად, nu, tu ai misahevi, da, mirebuli, abhazebis, tu ai misahevi, da, istinit, avida, namas, Magram, როცა მე ვლაპარაკობ ეს კიმინელი თემა და კარგი თემა, რატომ უსვამ ხაზს? Ჩვენ სამწუხაროდ, ნუ ეს ვას ვერსად ვერ გაიქცები, ვერ ვახდეთ იქ კონტროლს. Არა მარტო არა მხოლოდ სულფასოვან კონტროლს ეთქვა რო ვიხმარ, არამედ პრაქტიკულად ვერავითარ კონტროლს ვერ ვახორციელებ ჩვენ ენგურ გაღმა პროცესებზე და მათ შორის სოციალურ, ეკონომიურ და სხვა დანარჩენ მოვლენებზე. Procesele, ამიტომ რა თქმა უნდა, ის მოსახლეობა პრეტენზიით იქნება და არის საქართველოს ხელისუფლების მიმართ იმის გათვალისწინებით, რომ ისინი ამბობენ, თუ თქვენ თვლით, რომ ვართ თქვენი მოქალაქეები, მოდით და სულფასოვნად დაგვეხმარეთ და მისთვის ახლა, როცა ის ჩაგრება, ილახება მისი უფლებები, ვინ ჩაგრავს, ამის და მიუხედავად ის თვლის, რომ საქართველოს ხელისუფლება ვალდებულია დაიცვას, მაგრამ იმას ვარ უწევს ანგარიშს, რომ ჩვენ არ შევწევს უნარი ამ სხვადასხვა მიზეზების გამო. Ანდა უნდა დაიწყო ომი, ანდა გააჩაღო ის კონფლიქტი და ის არსებული პირობითად, მოჩვენებითი მშვიდობა, რომელიც აქვს იმ მოსახლეობას, ესეც დააკავა. საინტერესო საკითხამდე მივედით, ბატონო ვახტანგ, ჩვენ გადის წლები და ეს დასაკარგი წლები ჩვენ არ გვაქვს ქართველებს და არც აფხაზებს აქვთ წესით და ვერ ვხედავთ ვერანაირ ნორმალიზებას ურთიერთობებისა. Ერთადერთი რაც არის პოლიტიკოსების პირიდან ისმის მხოლოდ რომ რუსეთი ოკუპანტია, სოხუმში მყოფი ხელისუფლება არის მარიონეტული რუსეთის და აი ამით სრულდება საუბარი, გამოსავლის გზას არ გვთავაზობს არც ერთი პოლიტიკოსი პარლამენტში იქნება თუ არ ვიცი მთავრობის მხრიდანაც არ მესმის პირადად მე შეიძლება ჩემამდე ვერ მოაღწია და ამბობენ როგორ უნდა დავაჩქაროთ მოვლენები რომ ეს დროც თუ უკვე დაიკარგა კიდევ რამდენიმე წელის შემდეგ ჩვენ შეიძლება სამუდამოდ დავკარგოთ პერსპექტივა, რაც ჯერ კიდევ არის ცოტათი. Კიუნეული საკითხია, რა თქმა უნდა, თქვენ იმ კუთხის შვილი ხართ და იცით ახლა იქ მდგომარეობა ზუგდიდსა და ვთქვათ, გალს შორის და იქ მიმდინარე პროცესები, მალულად თუ ღიად, მაგრამ ყველა შემთხვევაში ის რაც ჩვენ ქონდა მიმოსვლის რაც საშუალება მიუხედავად ამ ოკუპირებული პირობებში ცხოვრებისა, მაინც ეს რაღაცა შველა იყო. დღეს ეს პრაქტიკულად შეზღუდულია და მარტო ერთი გადასასვლელია ოფიციალური ენგურზე, მეორე არის კიდევ ზევით ტალინჯიხის ხარეზე, მაგრამ ისიც ვთქვათ ძალიან ნაკლებია, ხომ ძირითადად? Პრაქტიკულად დაკეტილია, თუმცა იქ ენგურგესის თანამშრომლები მოძრაობენ მანქანით და ასე შემდეგ. Პერსპექტივა რა თქმა უნდა ყოველთვის არის. Ახლა თქვენ აკვირდებით მოვლენებს. Მე ძალიან სწორად მინდა ვიყო გაგებული, იგივე თუ სოხუმში უსმენენ ამას და თუ გნებავთ აქ, რომ მაგალითები მსოფლიოში მიმდინარე პროცესები არავითარ შემთხვევაში არ მინდა გავაიგივეო, ვთქვათ, აზერბაიჯანის და ყარაბახის მოვლენები ერთმანეთთან და თავიდანვე მინდა ჩავჭრა, რომ საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს მოსახლეობა პრაქტიკულად გამორიცხავს შეიარაღებული ძალით ამ კონფლიქტის მოგვარებას. Იმიტომ რომ თქვენ საკუთრებით ახლა აზერბაიჯანსა და ყარაბახის ეს პრობლემა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის
Ki ari tviton vizualura da zedapirulat dasulebuli, magram ik ari tsqlis kvesha dinebebi romelis rotsa amoxetkavs da rotsa ai azurteba es dinarebi kachulma aritsis amiton tu konflikti mogvardeba is uda mogvardes qolgvari zedmeti vtkvat problemis garshi romelis daxteba khvald unda moxtes gultsqpeli sherigeba ratkma unda absolutat sori khar ai tsetsanistavi sitqva mozebne tken gultsqpelat unda moxtes qolaperi Mohte și se dai la scabatul, talian și dat cu am și achit cu asta, mi-am adlubelu, a s-a tu dat, era și trebuie să atui, scunda mi s-a tot am arhisadmi. Rom, problema cu altul este că este sexit gaz, da, aritulebar, rom. Adlubar, rom, am asagnișt, nu. Ratom, usuam am ashaz. Kultspeli, kultspeli, damo, kide buleba, unda, ihos, am copilis, mogarebis, tavari, leitmotiv. Rametu, zalit, Mă beugem, momicolia, am tkvens auditoriași, am studiași, tu ra, to marcie ileba, rom, zalis, zalit, moher, de se gambe, zalit, șorț, acum cum am smagrat, pola ce am tkvaci, col tu si kneba is, nagața, hingi, dar ce ni le amortie, to baci, romelic, romelic, sa zgamoi kneben, ce ni arak etel mosurnebi, da, amas, rogorce duian, și agrebien, cetxi, da, da, schame, nahtuda, ascot, apet, de bani. Da, sam suharo, ce mi kitui sarsit, esari, sam suharo, șeri gebiskin armii disakme. Araperi unjo besteba. Icit ilia, rogorari. Ehla, tu e nakul de bit momentez. Avigot, talian, tkivneuri, dravandeli tema. Israelisa da Palestinis problema. Esari, scuat, cautavebeli, scuat, adamida, evident, am ocolebuli, tu ara, zalian, short, tu arți avedi, kidan, ocolebuli este ma, dar mi-u heda dimisarul, telip sopliu, chartuli, cu am procesi, mainz, vermoherda, am problemis, mogoareba. Scuat, rogor, cetchli, da, tchali, ver, taus de ba, ertmaneta, nase, ver, taus de ba, trevan de lobam de Palestina da Israel. Ehla gamosavali, shedareba, chota ariqo zara korrekturia, imito ro kartvelebs da abkhazebs shoris aseti antagonizmi arazdos ar qopila. Ki iqo tankhmobebi, ki ertmanetan ragatsa dapirispirebebi mkonda tslebis qovel atseuli tselitsatshi ertkhel da manamdes, magram qela shemtkhovashi es iseti ramari romelis zeda shemogdebuli iqo da amats imito ver umklaudebodi, tom vertse tkhares aragmojda, atskvat savse როგორც ვთქვათ, სიბზით ადამიანები. Ბოლო კონფლიქტის დროს, ჩემ თავსაც ვადანაშაულებ ამ შემთხვევაში, ვერც მა და ვერც ხვას არ აღმოაჩნდა იმდენი სიბზნე, რომ მაქსიმალურად დახარჯული ყოფილიყავით, რომ ეს ომი ეს აი ეხლა რა ბერკეტები გვაქვს ხელში და ასევე აქვე უნდა კითხოთ ბატონო ვახტანგ, თქვენ კომუნიკაცია გაქვს გაქვთ ხშირად და ყოველდღიურად ინგურსიქით მცხოვრებ ადამიანებთან და საინტერესო არის მათი პოზიციები ჩვენს ქვეყანაში საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე მიმდინარე პროცესებზე, იგივე ევროკავშირის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით რა პოზიციები არსებობს აფხაზეთში, როგორია მათი პოზიციები, აი ამის შესახებაც რომ მოგვეწოდოთ ინფორმაცია, რადგან ჩვენ ევროკავშირიც და სხვა ორგანიზაციებიც გვჭირდება აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან ერთად, ხო, მიუხედავად არაერთი მოწოდებისა მეხუთე კოლონის წარმომადგენლების მხრიდან, რომ ამოქმედეს იგივე ნატოს მეხუთე მუხლი აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის გარეშე, ჩვენ ესეთი არაფერი არ გვჭირდება აფხაზეთის და ცხინვალის გარეშე. აი როგორი პოზიციები არის თუნდაც ევროკავშირთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ისტორიული გადაწყვეტილებების მოლოდინის წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა, რას ამბობენ ჩვენი აფხაზი თანამოძმეები? Რა თქმა უნდა, თავისთავად იცით, რა თქმა უნდა, თქვენ და ეს გაჟღერებულა თქვენი მხრიდანაც, რომ ეხლა ცუცა და კარგის გარჩევა აფხაზეთში ძალიან კარგად იციან. Ire ise ar ari rom isko charchenili arian da verapets ver khedavet. Mal zalyan kargad itian Eurokavshirshi siketeebi romelits iqo tavizodze. Isi imasats khedavan ra sumburi tu sheileba ase itkvas gomareob sumburi gomareobashi aris dgesaba. Mteli Evropa da ra khteba Ukrainastan mimartebashi, ra khteba Israeltan mimartebashi, rogor unklavdeba Eurokavshiri saertashvilo sazogadoba am procesebs. Ra tkma unda isini amas akvirdebia da akedan tavis dasknas aketebia. Dasknas es arnisavs, vabi tavkud mogledjili kha tsamovide da arikha Tbilisielebo shevgvipharet da gadagvarchinet. Magram qela shemtkhovashi სიკეთეს ისინი ხედავენ იმაში, რომ შენაჩუნდეს აქ მშვიდობა და მშვიდობის ეს პოლიტიკა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ აირჩია, არის ერთადერთი ლაკმუსის ქაღალდი, რომელიც იმ განწყობას იქ ნათელს ხდის და ეს არის ის, რომ თუ აკვირდებით თქვენ, სიტუაცია მეტ-ნაკლებად რიტორიკის თვალსაზრისით იქაც
არის ცოტა შერგულებული. კი, კი, სხვათაშორის ეს არაერთ განცხადებაში ჩანს, რომ იქ ხედავენ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების დამოკიდებულებას მშვიდობის მიმართ. თუმცა იმასაც აღნიშნავენ, რომ დასავლეთის ზოგიერთი ქვეყანა დაინტერესებულია მეორე ფრონტის გახსნით საქართველოს. რა თქმა უნდა, ისინი აკვირდები და ანალიზებენ, აქ ამის პრობლემა იქ არ არის, მაგრამ ამასთან ერთად არის ერთი რამ, ბატონებო, რომ აფხაზეთში ის რასაც ქვია კონფლიქტის აი საუცხადეო მოგვარება ამის მოლოდენში არ უნდა იყოს ჩვენ და არავინ. ეს სამწუხაროა, მაგრამ მსოფლიოში ეს პროცესები, რომელიც კონფლიქტს უკავშირდება, გამოდგა ძალიან ხანგრძლივი, ძალიან ფეთქებადი, ძალიან სენსიტიური და აი რო დამალავდა მერე იქ თუხთუხებში ცეცხლდა, მერე როცა აფეთქება არ იცი. ამიტომ დღეს იმ თქვენ შეკითხვას რო დაუბრუნდე, რა თქმა უნდა, აი მე ჩემ თავსაც უსვამ რა შეკითხვას. კარი, მივიღეთ სხვადასხვა ოპოზიცია, ეგრეთ წოდებული ოპოზიცია და როგორც არის ოპოზიცია, სხვა სამსაკლებს და უკვე მოლოდინში არიან ევროკავშირის წევრობაზე და აი უკვე სხვა პრეტენზიებს და ულტიმატუმს უყედებენ ხელისუფლებას, შეიძლება უნდა იმუქმედოს, რომ აი ხვალ ჩვენ უკვე მივიღებთ ამ სტატუს და მერე უკვე წევრი გავხდებით სულფასოვანი. არ ხდება ეს სამწუხაროდ. თუმცა ევროპისათვის ისეთი პატარა მოცულობის, თუ კიდე დემოგრაფიული თვალსაზრისით, თუ კიდე ტერიტორიული თვალსაზრისით, ისეთი პატარა ქვეყნის მიღება ევროკავშირში მათთვის პრობლემა არ უნდა იყოს. ეს ხო არ არის თურქეთი, ეს ხო არ არის და თქვა გაერთიანებული რუმინეთი მოლდავეთთან, რომელიც უარი თქვა ზუსტად ამ რისხობრივი და თქვა დემოგრაფიული გაგაცის გამო, მაგრამ ანუ არ ვართ იმ დონის ქვეყნა სახელმწიფო, როგორც მაგალითად ჩვენი მეზობელი თურქეთია. რაცა პრობლემა შეუქმნა ჩვენს, მაგრამ აქ სხვა საკითხია, რამდენად არის მისაღები კონფლიქტური რეგიონის მიღება ისე ამ თქვა სადმოში, თუ შეიძლება გაერთიანებაში, რომ ხვალ და ზეგ ისევ თავსამწრევი და თავსატეხი გახდეს კონფლიქტი, რომელიც მოგვარებული არ არის. ამიტომ ხვალ და ზეგ, რა თქმა უნდა, სანამ ეს კონფლიქტი არ მოგვარდება და ყოველ შემთხვევაში რაღაც კალაპოტში არ მოექცევა ჩვენი ურთიერთობა, გულწრფელი ურთიერთობა, რომელიც ბატონ ილიამ ახსენა და თქვენ დაეთანხმეთ და დავეთანხმეთ ყველა, ეს არ ჩამოყალიბდება, რომ წმენა, დობა არ დაისაკუთრებთ ჩვენს ურთიერთობაში. ეს დობა არ შეიძლება იყოს, თქვათ, უმოჩვენებითი, ეს დობა არ შეიძლება იყოს ერთი წუთიერი, ეს დობა უნდა ყოველ შემთხვევაში რაღაც ხანგრძლივი პერიოდისათვის მოქმედი გრძნობა უნდა. ბატონო ვახტანგ, ჩვენ ორი წუთი გრჩება გადაცემის დასრულებამდე და რამდენიმე საკითხი მინდა თქვენთან გადავამოწმო. ვრცელდება ცნობები იმის შესახებ, რომ აფხაზეთის ფაქტობრივმა პრეზიდენტმა ყარაბაღიდან გადმოსულ სომხებს შესთავაზა, რომ აფხაზეთში შეუძლიათ იცხოვრონ და დაიდონ ბინა. სიმართლეა თუ არა ეს? და მეორე, რუსეთის შავი ზღვის ფლოტის ოჩამჩირეში გადატანის შესახებ გავრცელებული ინფორმაციაზე რას გვეტყვით? არის თუ არა ეს ნამდვილად დადასტურებული 100%-ით? კი, დიდი მადლობა. მოდი მეორე საკითხიდან დავიწყებ. არის ეს უკვე რუსულ პრესაში დაიბეჭდა საერთაშორისო თანამეგობრობამაც გააკეთა ამაზე რეაგირება, საქართველოს მთავრობამ, საგარეო საქმეთა სამინისტრომაც დავით გამოთქვა თავისი შეშფოთება და თქვა წუხილი იმის გამო, რომ საქართველოს ხელისუფლების დაუკითხავად და ასე შემდეგ ხორცელდება ეს ღონისძიება. ჯერ ერთი და აიხსნა ეს თავიდან მოსკოვმა და თვითონ სოხუმმა ახსნეს, რომ ეს შეთანხმების დადება, გაგრძელება იმ შეთანხმებისა, რაც 2008 წელს სამხედრო თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულებაში იყო გათვალისწინებული. მე რო წავიკითხე და შევხედე, იქ მართლა არის ეს, ჩვენ წინა გადაცემაზეც ვილაპარაკეთ, ჩამოთვლილია იქ რამოდენიმე ათეული პუნქტი გვარი და სახელით, როგორც თქვენ სად შეიძლება განლაგდეს რუსეთის სამხედრო ბაზა. მაჩორის იყო ჩემჩირეთ თქვენ მოტანილი ქონდა წინა გადაცემაში, მაგხსოვს ეს დოკუმენტი. ეხლა რა ხდება? მე ვიცოდი ამის შესახებ და აფხაზეთიდან და რა მარტო აფხაზეთიდან წამოსული ხალხის უმრავლესობა მიცის აფხაზეთს, ოჩამჩირეს ეს ეგრეთ წოდებული საზღვაო ბაზა. იყო ლაპარაკი თავის დროს ამის თქმა შეიძლება, რომ აქედან იმ პერიოდში როცა მე პარლამენტში ვიყავი, პოლიტიკოსები, რომლებიც ჩადიოდნენ მოსკოვში, ერთ-ერთი თემა სალაპარაკო რუსეთის თავდაცვის სამინისტროსთან იყო აფხაზეთის რა თქმა უნდა კონფლიქტის მოგვარება და მათი მხრიდან იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, საკვანძო საკითხი, ოჩამჩირის ეს ბაზა. ლა ცნობილია, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს ამ ბაზაში შეკეთებას გადიოდნენ
Am bazis, iko laparak, ჩვენს გავაკეთეთ აფხაზის მაგალითად საბჭოში ამასთან დაკავშირებით განცხადება, რომ რუსეთის ფლოტს რო დაემუქრა უკრაინიდან სერიოზული საფრთხე, იმათ გადაყვანა და თავის შესაფარის ადგილის მოძებნა დაიწყეს. Ეს იყო ეს დიდი ისტორია არ არის. ხო, მაგრამ ყველა შემთხვევაში დღეს ეს ფლოტი, ეს პორტი რომ სულფასოვნად შევიდეს იმ მოსახურების იმ დონეზე როგორც ამას ლამობენ რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფრასტრუქტურა არ არის არ არის ამას დამოუდება და 2-3 წელი მინიმუმ მაგრამ ყველა შემთხვევაში ეს ბა არსებობდა და ვთქვათ უბრალოდ გაცხადა ის რაც ადრე იყო გაცხადებული რა შეეხება სომხები და ყარაბახიდან გამოსულ აფხაზებს სომხებს როცა გავრცელდა ის ინფორმაცია მე მქონდა კონტაქტი გარკვეულ წრეებთან, იგივე ასე ვთქვათ იმ სოხუმში და ითქვა რომ ეს აიო ფეიკი. Მე რე გადავამამწოთ ეს სიტუაცია, მაგრამ მოგოდულად რაღაც მიმდინარეობს. Ამიტომ ამის არც უარყოფად შეიძლება, თუმცა ოფიციალურად ამას არ ლაპარაკობენ, მაგრამ მოგოდულად ადასტურებენ რომ ყარაბახიდან გამოსული სოხუმების საკმაოდ რაოდენობა ვერ გეტყვით ათასობით არის თუ ასობით, მაგრამ რა შემთხვევაში ისინი საფრთხილობენ აფხაზეთში სამწუხაროდ. Amasta da gabșirebit, ratkmaunda, kanshadebats, kasaketebeli, amagram, kola chemtkhovatshi, ragats, garkveul donedze, rasats kvia, Azerbaijani da Somkhetis urtiertoba, sakartvelos khelistuplebisi da bolodros, ai es zalyan kargi urtiertoba, sheileba ertseti tema es martet masatsasavrat. Batoni vaqtan kolba yestomrobda, gadatsami samnatsil studia nomeri 8 dges dasrulabuli aris, matloba quratgabistvis.